ცოტა კი გულიმწყდება ეს ძალიან პროფესიონალი ფოტოგრაფები ვინც არიან, ალბათ ნელ-ნელა გაქრება რა, აი ან ადაპტაცია მოუწევთ, იმიტომ რომ უკვე ერთი ორი ძალიან დიდი ბრენდი დამიკავშირდა, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ ეს ფოტოგრაფები გაუშვით, ვიდეოგრაფები გაუშვით, იმიტომ რომ იმდენად კარგად აკეთებს უკვე AI, რომ რაღაც ბანძი შენი ფოტო მისცე და Pinterest-ში შედი, რაღაც რეფერენსი ნახე, ჩაუგდე, всё რა. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი რჩება. კითხვა რას რისი პასუხიც ბევრს არ აქვთ. მაგრამ ნუ ყოველთვის იყო რა, აი კაცობრიობაში რაღაც ეგეთი პერიოდი ხო? რაღაცა იქნება რა, გამოსავალი ყველა ვარიანტი შეიქნება რა. ზუსტად გარდაუვალი არის, რომ ახალი პროფესიები საჭიროება არ გაჩნდეს და ამიტოა ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ, რომ AI ყველამ ძალიან კარგად ისწავლოს მისი გამყარება და მართვა. აი პანიკას არ აყვე და ჯობია რომ კონცენტრირდე იმაზე, რომ AI ისწავლო კარგად და გარანტირებული გექნება, რომ შენ სამსახურს არ დაკარგავ.